სახისგანს განსაკუთრებული მოვლა სჭირდება. ლამაზი კანი კი სილამაზის ერთ-ერთი მთავარი პირობაა. წლის ამ პერიოდში კი კანი განსაკუთრებით გამომშალი და გამოფიტულია, თუმცა ამ პრობლემის მოგვარება მარტივად სახლის პირობებშიც არის შესაძლებელი. დერმატოლოგები ვიტამინების სხვადასხვა გზით მიღებას გვირჩევენ. ნებისმიერი ტიპის კანისთვის ძალიან ეფექტურია ბოსტნეული და ხილი. ველაზე ეფექტური და სახლის პირობებში მარტივად მოსამზადებელი კიტრის ნიღაბია. ის შეიცავს ყველა იმ საჭირო ვიტამინს და მინერალს, რომელიც კანის დატენიანებას და მის ტონუსში მოყვანას უზრუნველყოფს. ასეთი ნიღბის დამზადება კი ძალიან მარტივია, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ კიტრი ნატურალური უნდა იყოს. დავჭრათ კიტრი რგოლებად და ისინი სახეზე 20 წუთის განმავლობაში დავილაგოთ. ამ დროის განმავლობაში კიტრის წვენს კანი შეიწოვს. ეს პროცესი ფორების შეკვრას და კანის გაჯანსაღებას უწყობს ხელს. ამის შემდეგაც შეგიძლიათ სახე ნელთბილი წყლით ჩამოიბანოთ. ან შეგიძლიათ კიტრი დააბლენდეროთ და შეურიოთ არაჟანი, მასა ძალიან თხელი არ უნდა იყოს. კიტრის და არაჟნის ნარევი წაისვით სახეზე, კისერზე, თვალებზე კი რგოლებად დაჭრილი კიტრი დაილაგეთ. თუ ამ ნიღაბს კვირაში 3-ჯერ ან 4-ჯერ გამოიყენებთ, ეფექტით თვალსაჩინო იქნება. თქვენი კანი უფრო ცოცხალი, დამშვიდებული, დატენიანებული და მომხიბვლელი გახდება. ეს ყველაფერი კი სახლიდან გაუსვლელად ზედმეტი ხარჯების გარეშე შეგიძლიათ. Sometimes, somewhere, someone.